ქართველი ერის ცხოვრება არ შეიძლება იწოდებოდეს პოლიტიკურ ორგანიზაციად, ამიტომ ჩვენი პარტია თავისუფალი საქართველო არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად მომავალ კვირას გამოაქვეყნებს კანონპროექტს ლუსტრაციის შესახებ, რომელშიც იქნება ჩადებული ნორმები იმის შესახებ, რომ ნაციონალურ მოძრაობას აიგრძალოს პოლიტიკური საქმიანობა. ეს უნდა გავთავისუფლდეს ჩვენი ქართველი ფაშისტებისაგან, უნდა აღსრულდეს მართლმსაჯულება და ამის შემდგომ შევძლოს დავამატოთ ნორმალურ სამართლიანობას.